მომდინარე იქიდან, რომ პანდემიის დაწყების დღიდან ჩართული ვიყავით როგორც ცხელების კლინიკა, მინდა აღვნიშნო, რომ არ იყო ჩვენთვის მოულოდნელი COVID კლინიკად გადაკეთება, იმიტომ რომ ასე თუ ისე შეხება ჰქონდა ისეთ პაციენტებთან, ვინც უკვე იყო დაავადებული COVID ინფექციით. რა თქმა უნდა, ძალიან შეცვალა COVID კლინიკად გადაკეთება თვითონ მთლიანი სამედიცინო პერსონალის სამუშაო რეჟიმი, ფაქტიურად 24 საათის განმავლობაში ეკიპირებულებს გვიწევს პაციენტებთან ურთიერთობა და მომსახურება. მიუხედავად ამ ძიმე შრომისა, ძალიან სასიამოვნო განცდაა ის, რომ მოგვეცა საშუალება ძიმე პაციენტს თუნდაც ცოტათით მაინც შეუმსუბუქოთ მდგომარეობა. აღფრთოვდებით თქვენ თავს, არ გასცდებით არანაირად. გამოჯანმრთელებული ყავს 7 პაციენტი და ძალიან დიდი ემოციური სიხარულის გამომხატველი იყო პირველი პაციენტის გაწერა გამოჯანმრთელებულ მდგომარეობაში. ასევე გახსნის დღიდან ემოციურად დაგვამახსოვრდა მთლიანად სამედიცინო კოლექტივს ერთი მძიმე საყურადღებო პაციენტი, რომელიც იმყოფებოდა როგორც ხელოვნურ თირკმელზე, ასევე იყო შაქრიანი დიაბეტით დაავადებული უმძიმეს მდგომარეობაში და მისი მდგომარეობის შემსუბუქება და გაუმჯობესება ძალიან დიდ სასიხარულო ემოციებთან იყო დაკავშირებული ყველა სამედიცინო პერსონალთან. პანდემიის დაწყებიდან მეც და მთლიანად ჩემ კოლექტივს, როგორც ექიმებს ასევე ექთებს, ფაქტიურად კლინიკაში გვიწევთ მთელი დღეების გატარება ოჯახიდან მოწყვეტილს. მაგრამ მიუხედავად ამ რთული შრომისა, ეს ძალიან დიდი გამოწვევაა ყველა სამედიცინო პერსონალისთვის და ალბათ მნიშვნელოვანია ისიც, რომ მოგვეცა საშუალება, რომ რაღაცით დავეხმაროთ გაჭირვებულ ადამიანებს. მიუხედავად იმისა, რომ ამდენი თვე ამ ძვინვარებს უკვე პანდემია და უკვე ბევრი ვიცოდით კორონავირუსის შესახებ, როცა უშუალოდ მოგვიწია პრაქტიკაში მუშაობა კორონავირუსთან დაავადებულებთან, კორონავირუსით დაავადებულებთან, გამოირკვა ის ფაქტი, რომ მხოლოდ მედიკამენტოზური მკურნალობა არ არის საკმარისი და ძალიან მნიშვნელოვანია ფსიქოლოგიური განწყობილების შეცვლა და ფსიქოლოგიური გამხნევება პაციენტებისა. ძალიან რთულია, როდესაც მთელი დღის განმავლობაში შეხება გიწევს მძიმე პაციენტთან და უყურებ მის მდგომარეობას, მაგრამ ეს ამ შემთხვევაში ამდენად დამთრგუნველი არ არის ექიმისთვის, როგორც პირიქით ძალის მომცემი, ვინაიდან უფრო ძლიერდებით, რომ მალე შევძლოთ პაციენტის გამოჯანმრთელება. ორ შაბათ შემომიყვანეს ადიგენის კლინიკაში და ძალიან ცუდად ვიყავი, სხვათა შორის მიჭირდა სუნთქვა, ყველაფერი მტკივოდა, გულისრევა. ეგ იყო ყველა რაც თვისებები ჰქონდა კოვიდის, დადასტურებული იყო და დავწექი უკვე მეათე დღეა დღეს. უყურადღებოთ არ დაგტოვებენ. ღამე თუ დავიწყებდი ხველებას, ესე იგი მთელი პერსონალი ჩემთან იყო. ორ წუთში პირველი ყველაფერს აკეთებენ, რა ვიცი და უნდა გადავიხადო მადლობა. რომ გამოჯანმრთელდი და ახლა მივდივარ სახლში, დავმარცხე კოვიდი-19.